მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით აროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როდის დამთავრდება თქვენ ცხოვრებაში უძრაობის ხანა? ეს ეხება როგორც პირად საკითხებს, ასევე ფინანსურ საკითხებს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვინც გამოიყენებს ამ ინფორმაციას, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. იცით რა არის, ვიდეოს ბოლოს მოგაწოდებთ პროგრამას, ასე ვთქვათ, არკანთა თანაწყობას, რაღაცა თანაწყობას, რაღაც სამი იქნება თუ ოთხი არკანი იქნება, რაც ამოვა იმის მიხედვით. აი ეს პროგრამა თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი პირადი ცხოვრების თუ ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის. ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ და მისმინეთ. დიდი მადლობა მათ, ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი, ან ვინც ეხლა იწერთ. ნახოთ აბა როგორ ხედავს. ჯერ შევეკითხოთ, ეხლა როგორ გრძნობთ თავს? ეხლა როგორ გრძნობთ თავს პირად საკითხებში? აბა ნახოთ. თქვენი დარდი. თქვენი დარდი და ცოტა არის ცრემლი. არ ხართ კმაყოფილი. აი ასე ვთქვათ. არ ხართ კმაყოფილი. აბა ნახოთ შემდეგ რა გაგრძელება იქნება, რატომ არ ხართ კმაყოფილი? ჩკუბი მოგივიდათ? დაგენგრათ ურთიერთობა? ნახეთ. ათიანის ხვლები ამოვიდა. აბა ნახოთ, პიროვნება, ვისთანაც ჰქონდათ ურთიერთობა, რაც გრძნობდა თქვენს მიმართ ადრე. რამდენად ერთგული იყო? რამდენად ერთგული იყო? აქ ამოვიდა სამიანის კვერთხები. სამიანის კვერთხები ეს ისეთი სიტუაციაა, როცა ადამიანს ცალი ფეხი აქვს იქით, სხვისკენ, ასე ვთქვათ, და ერთი ფეხი კიდე თქვენკენ, იმიტომ რომ აქეთ ნახეთ როგორ ხდება. ორი კვერთხი ზევით არის, ერთი კვერთხი ქვემოთ. რომელიღაცა მხარეს, მოკლედ, უფრო რომელიღაცა მხარეს უფრო დაინტერესებული ეს მამაკაცი, ან იმისკენ, ან თქვენკენ. მოდით შევხედოთ მისი გრძნობები თქვენკენ, აბა ნახოთ როგორ ხდება, როგორ ჩანს ტაროში, როგორ ხედავს. რვიანის თასები. რვიანის თასები ამოვიდა აქ. იყო გრძნობები, ნამდვილად იყო გრძნობები. და აბა ნახოთ შემდეგ მისი ინტერესი თქვენს მიმართ თავიდან, მისი ინტერესი თქვენს მიმართ თავიდან. ეს იყო გრძნობა, კი ბატონო, მოწონება, სიყვარულიც. ყველაფერი დაიწყო ასეთნაირად. შემდეგ ვნახოთ აბა თქვენი სულიერი თანხვედრა. თქვენი სულიერი თანხვედრა, აბა ნახოთ როგორ ხედავს კარტი. თქვენი სულიერი თანხვედრა. ოთხიანი მონეტები. კი, რაღაც გარკვეულწილად მე მგონი ამ ურთიერთობის მოდერატორი, ასე ვთქვათ, უფრო ფინანსური მხარე იყო. ფინანსური მხარე, დაინტერესება და მოწონებაც, რატომაც არა, იყო გრძნობებიც. ამასაც არ გამოვიცხავ, იყო გრძნობებიც. მაგრამ აი წამახალისებელი, როგორც ასეთი, იყო ფინანსური მხარე. რაღაც უფრო ჰარმონიზირებულს ხდიდა ამ ურთიერთობას. შემდეგ ვნახოთ ახლა რა ხდება. ფიზიკურად რამდენად ეწყობოდით ერთმანეთს? აბა ვნახოთ ფიზიკურად რამდენად ეწყობოდით ერთმანეთს. აი აქ ამოვიდა რაღაცნაირად ექვსიანის ხმლები. აბა როგორ იყო ფიზიკურად ის ადამიანი თქვენს მიმართ, რამდენად მოსწონდით ფიზიკურად? იცით რა არის, მხედველობაში მაქვს მე ინტიმი. იმიტომ რომ საუბრობთ ჩვენ ასეთ სიტუაცია, ასეთ თემაზე, როდის დამთავრდება უძრაობის ხანა თქვენს პირად ცხოვრებაში, რა სიახლები გელოდებათ? ესე იგი, ვინაიდან სტაგნაციაზე ვსაუბრობთ, ხო, თქვენ ცხოვრებაში, ესე იგი, რაღაცაშია საქმე. ან თქვენშია პრობლემა, ან მასშია პრობლემა. ნახოთ, მე მინდა გავიგო, თქვენში ხომ არ არის ეს პრობლემა? ნახოთ, თქვენი სექსუალობა, აი მაგალითად, ნახოთ, ორიანის კვერთხები ამოდის აქ. ორიანის კვერთხები და ცხრიანის მონეტები.
ცხრიანის მონეტები. ეხლა აქ არის ესეთი სიტუაცია. Აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც ყურია ურთიერთობა, რომელსაც ყურია სიყვარული და განიცდის მარტოობას. Თუმცა ფინანსური მდგომარეობა ცუდი არ უნდა ქონდეს ამ ადამიანს. მარტოობა არის თქვენი უკმაყოფილების თემა დღეს, რომ რაღაც ვერ გაქვთ ისე ურთიერთობაში საქმე, როგორც ვერ მიგდით, უბრალოდ პირად ურთიერთობაში საქმე ისე, როგორც გინდათ. რა უნდა იყოს მიზეზი? აქ ჩანს ემოციური გარღვევა. ბოლოს თქვენი ურთიერთობა რაღაც დაიძაბა. მიზეზი მაინტერესებს. რვიანი ხმლები. თქვენ უკვე ნახეთ რვიანის ყვავები იგივე. აქ ჩანს სიტუაცია, როცა უფრო შემოდის ნეგატიური ენერგიები ამ ურთიერთობაში. უკვე აღარ იცით, როგორ მოიქცეთ, როგორ მიუდგეთ ამ პიროვნებას და რა ხდება ახლა ამ დროს ამ პიროვნების გულში, სულში, გონებაში. რა ხდება ამ ადამიანის გულში? ესეც ფიქრობს ამ ურთიერთობაზე და კიდევ რაზე, რომ ეს არის შეყვარებული. ვიზე? აქ ამოდის მესამე პიროვნების გამოჩენა არღვევს თქვენს ურთიერთობას. აი ნახეთ, თქვენ ორნი, რვიანის ყვავები და მესამეს გამოჩენა თქვენს ურთიერთობაში. მისი გრძნობები ამ მესამის მიმართ ნახოთება. მოკლედ შევეკითხე. მისი გრძნობები ამ მესამე პიროვნების მიმართ. ის მესამე პიროვნება არის ქორწინებაში, ან შეიძლება განქორწინებული, მაგრამ უფრო ქორწინებაში. და რამდენად არის პერსპექტივა მათი ურთიერთობის გაგრძელების? მათი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა არ არის. ნული შანსი. მოუვათ კონფლიქტი და დაშორდებიან. თქვენთან დაბრუნება, ამ პიროვნების თქვენთან დაბრუნება ვნახოთ, როგორ ხედავს კარტი. თქვენთან დაბრუნება, შვიდიანის მონეტები. მოგიწევთ 20 რაღაცა პერიოდი, მოდით ასე ვთქვათ, რაღაცა 7 პერიოდი, 7 რიცხვი, შეიძლება 7 დღე, 7 თვე. მაგრამ 7 თვე ძალიან ბევრია, 7 კვირა, მოდით ასე ვთქვათ, ხო? 7-ჯერ 7, 49 დღეა, ხო ესია? რაღაცა ერთ თვეზე მეტი. აი ასე, ერთ თვეზე მეტი. ერთ თვეში გაირკვევა ამათი ურთიერთობა, დახოცავენ თუ დატოვებენ ერთმანეთს, მოგეთ ჩხუბი ჩანს მათ შორის. ჩხუბი ჩანს და ვნახოთ ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენთან, თქვენსკენ. ამ პიროვნების ნაბიჯები ჩანს, ტუზის კვერთხები. და როგორ განწყობით მოდის ეს პიროვნება თქვენკენ? რაც იყო, იგივე იქნება. დესტრუქციული ძალა. რაც მოგაყენათ ამ პიროვნებამ, ხო განიცადეთ დესტრუქცია? მასზე ფიქრით, მასზე მის მიმართ სიყვარულით, ხო განიცადეთ დესტრუქცია? დესტრუქცია რა არის ისიცით? მორღვევა, დარღვევა, ემოციური დარღვევა, გესმით? ნერვიულობა, ფიქრი. აი ეს არის დესტრუქცია. მე არ ვიცი თქვენ ამდენად უნდა გიხაროდეთ ამ პიროვნების მობრუნება, მაგრამ ჩანს მობრუნება. დესტრუქციული ძალა გიბრუნდება უკან, აი ეს პიროვნება. რაც დაკავშირებულია ამ პიროვნებასთან, თქვენ თვალწინ ვიღებდი არკანებს, თქვენს თვალწინ ამოდიოდა ინფორმაცია და მოდით ახლა შევხედოთ. როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა, ხო? ანუ ეხლანდელი სტაგნაცია, ხო გინდათ რომ შეიცვალოს?
თქვენ ცხოვრებაში სტაგნაცია, რაც უძრაობას ნიშნავს, არავინ არ ჩანს, ელოდებით მოლოდინის რეჟიმში ხართ. Молодинис режимში ხართ, აბა ნახოთ. Ам пиронების ნავიჯები გამოჩნდა. Თქვენს ერთად ყოფნას როგორ ხედავს კარტი, აბა ნახოთ. Თქვენს ამოვიდა ეს ორი არკანი. Თქვენს ერთად ყოფნას. იცით რა არის? აი ნახეთ. მეფის კვერთხები ამოვიდა, ეს არის საყვარელი მამაკაცი. Ну, საყვარელი სტატუსით არის თქვენ ცხოვრებაში. ეს არ მოიაზრება როგორც მეუღლე. აქვე ამოვიდა ორი ადამიანის ძალიან ისეთი უარყოფითი დამოკიდებულება, როგორი იცით? Უფრო კონფლიქტური, უარყოფითი კი არა, უფრო კონფლიქტური. Სავარაუდოდ ეს თქვენ ხართ. ეს თქვენ ხართ შვიდიანის თასები. შვიდიანის თასები, თქვენი ოცნება ჩანს მის დაბრუნებასთან დაკავშირებით. ეს პიროვნება არ არის ძვირფასი ხასიათები. ძვირფასი კი არა და პირიქით. პირიქით ძიმე ხასიათების ადამიანი ჩანს, ოდა დისკომფორტს გიქმნით. აი ერთადერთი საფიქრალი, ერთადერთი შემაფერხებელი და დამაბრკოლებელი რაც არის თქვენ გახსენდებათ მისი ხასიათი და ამასთან დაკავშირებით ფიქრობთ ღირს თუ არა მისი დაბრუნება. არადა უკეთესი ვარიანტიც არ ჩანს. არადა მარტოც გიჭირთ ცხოვრება. გინდათ გვერდით მამაკაცი რატომაც არა ცხრიანის თასები აქ ამოდის ცხრიანის გული თქვენი სიყვარული თქვენი რომანტიკული დადგომა ამ პიროვნების მიმართ და ნახოთ რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა ეს ურთიერთობა მოგიტანთ ტკბილ მწარე ურთიერთობას ტკბილ მწარე სიყვარულს როგორც იყავით ადრე ეს თქვენთვის უცხო არ არის ამ პიროვნებასთან თქვენ იცნობთ ამ პიროვნებას კონფლიქტი ჩაანაცვლებს საზღვარულ ურთიერთობას და პირიქით საზღვარულ ურთიერთობა ჩაანაცვლებს კონფლიქტს და აი ასე შემდეგ თქვენ თუ გააცხობთ ესეთი ურთიერთობა ეს უკვე თქვენი საქმეა ყოველ შემთხვევაში ძალიან დამღლელია ძალიან პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ორიანის კვერთხები ორიანის კვერთხები. მე მგონი ორივე ცალცალკე მოხდება ისე რომ ორივე ცალცალკე გაიქცევით ერთმანეთისგან. ისეთი სიტუაცია. კარგით, ეს დაუშვათ ამ პიროვნებასთან. ძალიან მოკლედ ახლა შევეკითხოთ თქვენს მომავალზე. დაუშვათ ეს გაიქცა, გაიქცა. კარგით. მომავლიდან რა მოდის თქვენკენ? ნახოთ აბა მომავლიდან რაღაცა კარგი ვინმე აი, ნამდვილი სიყვარული, კარგი ურთიერთობა, ჰარმონიული ურთიერთობა. ნახოთ აბა. რასაც თქვენ ელოდებით, რომ დამშვიდდეთ. თქვენი სული ნერვიულობაში, შფოთვაში და რაღაც უკეთესის მოლოდინში. რატომ ხართ გულგატეხილი? გულგატეხილი ჩანხართ თქვენ. რა თქმა უნდა, ახლა ამის თანაპირობებასთან ურთიერთობის მერე იქნებით გულგატეხილი, აბა რა. და მე თუმეტეს კიდევ მოტრიალებას თუ აბრუნებს, ისა აპირებს. ოთხიანის კვერთხები. ისა ოთხიანის ხმლები. ოთხიანის ხმლები ეს არის როგორი სიტუაცია, იცით? აი თქვენ მიხვალთ იმ ზომამდე, რომ იფიქრებთ, რომ აი როგორ დავახციო ამას თავი. აი დავიღალე უკვე როგორ მოვიშორო თავიდან, როგორ დავახციო თავი. აი ამ ზომამდე მიხვალთ გესმით. ჯერ კიდევ ვერაცნობიერებთ თქვენ ვიზე ფიქრობთ და ვინ გიყვართ. ნახოთ მომავლიდან რა ვინ მოდის და რა მოდის. აი ნახეთ ვინ მოდის და რა მოდის, შეხედეთ. შეყვარებული, გზნებარეთ, ემოციური მამაკაცი, ძალიან გზნობიარე მამაკაცი. და ნახოთ როგორ დაგიდგება გვერდით ეს მამაკაცი შევხედოთ. გადასარევია თქვენ სიმარტოვეს შეავსებს ეს პიროვნება ცხრიანის მონეტები. ცხრიანის მონეტები მარტოობას შეგივსებთ ეს პიროვნება გვერდით დაგიდგებათ. და როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? ეს არის
ესე იგი, იმედით ხართ თქვენ, აი რაღაცა მომავლის მიმართ, კი ბატონო, ამოვიდა ეს იმედი. ეს პიროვნება თქვენ გიცნობთ, სავარაუდოდ, თქვენ იცნობთ. უბრალოდ ვერც ფიქრობთ, თუ შეიძლება მან იფიქროს თქვენზე რაღაცა სერიოზულად. ამას ვერც უშვებთ თქვენს გონებაში. არადა შეიძლება თავისუფლად ეს პიროვნება თქვენ გაგვერდებათ. თქვენს ცხოვრებას აგვერდება, თქვენ გაგვერდებათ, შეიძლება სოციალურ ქსელში გაგვერდებათ, გითვალთვალებთ თქვენს პოსტებს, ათვალიერებს თქვენს მიწერმოწერებს, ათვალიერებს, ათვალიერებს და ვნახოთ აბა მისი ნაბიჯი თქვენკენ. მისი ნაბიჯი თქვენკენ. გადმოდგავს ეს პიროვნება ნაბიჯს. ერთხელაც იქნება და თქვენ მიხვდებით, ვინც არის ის. კი ბატონო, ვინც არის ის? მაგრამ აი აქ ემოციური გარღვევა ჩანს და რასთან არის დაკავშირებული? კი არ უკავშირდებოდეს ეს წარსულ სიყვარულს, აი ამ პიროვნებას, ვისთანაც ვისაც ელოდებით თქვენ, ვინც დღეს გიყვართ, აი ეს მძიმე ხასიათების კაცი. მძიმე ხასიათების კაცი. მძიმე ხასიათების კაცთან მე ვფიქრობ შეჩეხება მოუწევს აი ამ ახალ შემოსულს, თქვენ ცხოვრებაში ახლად შემოსულ პიროვნებას, მე მგონი მოუწევს შეეჩეხება. დიახ, ამასთან დაკავშირებით უსიამოვნება ჩანს. ამასთან დაკავშირებით თქვენი ნერვიულობა ჩანს. შეხვედრა ჩანს აი ამ ორი პიროვნების. და გამოსავალს როგორ ხედავს? გამოსავალს, სრვიანის მონეტები ამოვიდა. გამოსავალი. ამაზე საუბარი, ეცით, რაღაცა ძალის ხმევა, რაღაცა დიპლომატიური მიდგომით შეგიძლიათ თქვენ დააშოშმინოთ ეს სიტუაცია და ჩააწყნაროთ. და ვნახოთ ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. თქვენი გამოსვლა ჩანს ამ კოშმარიდან, აი ამ წარსული ურთიერთობიდან, რომელიც აი ეს მძიმე ხასიათების კაცის მობრუნებასთან რომ არის დაკავშირებული წარსული ურთიერთობა. ეს მთავრდება, ეს ურთიერთობა მინდა გითხრათ და იწყება ახალი თქვენ ცხოვრებაში. თქვენი კოშმარიდან გამოსვლა ჩანს, ნახეთ, ცხრიანის ყვავები, თქვენი კოშმარიდან გამოსვლა და რაღაც ძალიან ისეთი იდილიური ოჯახური შეხვედრა პიროვნებასთან. აგრეთვე მოიაზრება აქ ფინანსური კეთილდღეობაც. ფინანსური კეთილდღეობაც ამავე დროს და ოჯახური რაღაცა ჰარმონია თითქოს, აი ესეთი საუბარი ძალიან ისეთი იდილიური. ხო, აქ შემიძლია ახლა რამდენიმე კარტის ამოღება. აქედან შემიძლია აი დაუშვათ აი ეს თქვენი მარტოობის დასასრული, მარტოობა რომ დასრულდება და გვერდში დაგიდგებათ ეს მამაკაცი. აი აქედან შემიძლია ეს სამი არკანი. მათთვის, ვისაც აინტერესებს, თუ როდის დამთავრდება ეს სტაგნაცია. როდის დამთავრდება ეს სტაგნაცია? აი ესე, გადაუღეთ ამას, გადაუღეთ და შეინახეთ. შეინახეთ ესე ერთგვარი პროგრამა თქვენთვის, რომ დასრულდეს ეს სტაგნაცია და შემოვიდეს აი ეს ახალი, ნახეთ, ახალი პიროვნება, ეს მარჯვნივ, აი ეს კაროლი. ეს არის ემოციური შეყვარებული მამაკაცი, გზნობიარე მამაკაცი, რომელიც დაგიდგება გვერდით. დაგიდგებათ გვერდით. ცხრიანი აგური არის მარტოობა, სევდიანი მარტოობა და ეს კი უკვე ოჯახური იდილია. სამი მშვენიერი არკანი. შედგა პროგრამა თქვენთვის და ჩვენ ვისაუბრეთ შემოკარგებო ასეთ თემაზე. როდის დამთავრდება ეს უძრაობის ხანა, ეგრეთ წოდებული სტაგნაცია თქვენს ცხოვრებაში, თქვენს პირად ცხოვრებაში? რა სიახლეები გელოდებათო? ასეთნაირად შემოკარგებო დამთავრდა ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. დიდი მადლობა, ვინც მიყურებით, ვინც მისმენდით, ვინც ეხლა გამოიწერეთ ტაროს არხი და ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი. მადლობა ყველას. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ 5995737 ვიმეორებ 5995737 დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და რომელიმე აპლიკაციით, რომელიც თქვენ გნებავთ, Messenger-ი,
Viberi, WhatsAppi, Skype, დამირეკეთ, რომელიც გაწყობთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. ასეთი მომსახურება არის ფასიანი, გასაკვირველია, იმიტომ რომ ტაროსთან აი ესე მუშაობა სხვანაირად არ შეიძლება. ეს არის ტაროს დაუწერელი კანონი. არც ჩემთვის და არც შემკითხველისთვის, ანუ თქვენთვის. Ну, ამ შემთხვევაში ხო ეს ინტერნეტით რო ხდება ეს ვიდეოს ჩაწერა და ატვირთვა, ეს არის საჯარო გაშლა და თქვენ შეგიძლიათ აქ დალაიქებით, მოწონებით გამოხატოთ თქვენი მადლიერება, რაღაცა ესეთი ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლა. მე ინფორმაციას გაწვით, თქვენ ალაიქებთ ვიდეოს. ესეც საკმარისია, აი ასე ვირტუალურად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ისეთი მომავალი ქონოდეთ. როგორც თქვენს გულს გაეხარდება, როგორც პირად საკითხებში, ასევე ფინანსურ, კარიერულ საკითხებში. მომავალ შეხვედრამდე.